არის ის, რასაც AMG მიგვაჩვია. აქ არ არის 8 ცილინდრი, აქ არის 6, 3-დან 2 twin turbo, 390 ცხენის ძალა, რომელიც აყენია GLC 43 AMG-ში. ამ ავტომობილს უკან, აი ნახეთ როგორ გამოიყურება ჯერ. აყენია 20-იანი ძალიან ლამაზი დისკები. ამ ავტომობილს რო 43-ის ნაცვლად 63 დააწეროთ, დიდი უმრავლესობა ამ მანქანის მოყვარულების და საერთოდ ავტომოყვარულების ვერ შეამჩნევს 43-ია თუ 63. გამოიყურება შიგნიდან ესე. ავტომობილს აქვს გარბენი მხოლოდ 41,000 კილომეტრი. ჩავკიდეთ შიგნით. 41,000 კილომეტრი, პანორამული ჭერი, რა თქმა უნდა, წითელი AMG-ისთვის დამახასიათებელი ღვედები, ალკანტარაში კომბინირებული სალონი, აქვს ეს ასევე AMG Performance 4MATIC-ი, რაც უფრო მეტ სპორტულ შეგრძნებებს იძლევა ამ ავტომობილში, ძრავიც გაძლევს მაგის საშუალებას, რომ სპორტულად მართო ეს მანქანა. გამოიყურება ესე, კიდე გავიდეთ. თუ დაგაინტერესა ამ ავტომობილმა და მეტი დეტალი გაინტერესებს, ვთქვათ, ისტორია, ფასი და ასე შემდეგ, იცი რაც უნდა ქნა. ჯერ უნდა გამოიწერო არხი და მერე პირად შეტყობინებაში მოიწერო. დანარჩენზე გავაგრძელოთ.